იმისათვის, რომ აღმოიფხვრას სხვაობა ქალაქსა და სოფლის მცხოვრებთა შორის, იმისათვის, რომ ჩავანაცვლოთ ის იმპორტი ადგილობრივი წარმოების პროდუქტებით, იმისათვის, რომ მეტი შემოსავალი მიიღოს ფერმერმა, მწარმოებელმა, იმისათვის, რომ ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებას მივცეთ ბიძგი, იმისათვის, რომ სოფლად ცხოვრებელ ადამიანში, ძლიერ ეკონომიკურად ძლიერ ადამიანში, მეტი პასუხისგებლობის განცდა გაჩნდეს, ქვეყნის მართვის თანამონაწილეობის მეტი განცდა გაჩნდეს და ამისათვის ჩვენს მიერ შეთავაზებული იყო ახალი იდეები. ამ იდეების შემდგომი გენერირებისა და იმპლემენტაციისათვის ჩვენ ჩვენივე პარტიის შიგნით მოვიძიებთ თანამზრახველებს, ჩვენ წავალთ, შევხვდებით ფერმერებს, ჩვენს თანამოქალაქეებს და მათთან ერთად კომუნიკაციით, დამაჯერებელი კომუნიკაციით შევძლებთ, რომ შევცვალოთ არსებითად ვითარება უკეთესობისაკენ. ის წარმატებული ნაბიჯები, რომელიც ბოლო ორი წლის განმავლობაში ამ სფეროში მიმდინარეობს, კიდევ უფრო გავაღრმავოთ და მდგრადი და შეუქცევადი გავხადოთ.